აწილადების დაგაგებას დათობის მიხედვით. Განვიხილოთ შემდეგი აწილადები და შევეცადოთ ეს აწილადები შევადაროთ ერთმანეთს და დავალაგოთ ისინი დათობის მიხედვით. Ამისთვის გამოვიყენოთ შემდეგი მეთოდი. Დავაკვირდეთ ჯერ პირველ რიგში მაგ აწილადების მთელ ნაწილებს. Ანუ ის რაც წერია მძიმის მარცხნივ. Და ეს მთელი ნაწილები გადავიტანოთ აქ შესაბამის უჯრებში. Давицкот. Ану, ესე იგი, პირველ აწილადში მთელი ნაწილი არის 2 სტოლი, დავწეროთ 2. მეორეში 2. Ану, ამ მთელ ნაწილებზე საუბარი, აქ 3. 5. და 0. პირველ რიგში დავალაგოთ მთელი ნაწილების დადობის მიხედვით. ყველაზე პატარა ციფრებიდან არის 0, ამიტომ დავიწყებთ 0-იანიდან. Შემდეგ გვაქვს 2 ცალი 2-იანი. Მაგრამ რომელი არის უფრო ნაკლები? Ან მეტი. Რა თქმა უნდა, მარტო ამ 2-იანებით ვერ გავარკვევთ. Ამიტომ გავაგრძელოთ ციფრების შედარება. ძიმის შემდეგ შევადაროთ მეათედები და ამოწეროთ შემდეგ ცხრილში. მეათედი არის 6-იანი. მეორეში 1-იანი. მესამეში 2. მეოთხეში 3 მეათედი გვაქვს და მეხუთე აწილადში გვაქვს 1 მეათედი. ახლა ეს აწილადები დავალაგოთ, მეათედები დავალაგოთ დადობის მიხედვით. აქ გვაქვს ჩვენ უკვე 1-1-იანი, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს 1-იანები არ გვაინტერესებს, იმიტომ რომ ჩვენთვის საკმარისია შევადაროთ აი ეს 2 ათწილადი. ახლა მთელი ნაწილები ტოლი აქვს, შემდეგ გადავედით მეათედების შედარებაზე და რომელსაც მეათედი თანდრიკის გამომსახველი ციფრი უფრო მეტი აქვს, შესაბამისად ის აწილადიც უფრო მეტია. რახან 6 მეტია 1-ზე, შესაბამისად 2.6 მეათედით მეტია 2.12 მეასეთზე. ამიტომ ეს აწილადები დალაგდება დადობით შემდეგნაირად. 0.17 მეასეთი. შემდეგ პირველი აწილადი 2.6 მეათედი. შემდეგ მეორე აწილადი 2.12 მეასედი. შემდეგ 3, იმიტომ რომ 3 ნაკლებია 5-ზე, რა თქმა უნდა. და 5.3 მეათედი.